მეექვსე საბავშვო ბაღში ცენტრალური გათბობა დამონტაჟდა. დასრულებული სამუშაოები დღეს ბაგა-ბაღების გაერთიანების უფროსმა დაათვალიერა ნანა ლორკიფაინძის განმარტებით საქვაბეს მოწყობამდე პატარები შეში ზღუმელები თბებოდნენ, რაც ნაკლებად კომფორტული იყო. დღეისთვის კი ბაღი თანამედროვე სტანდარტების გათბობის სისტემით არის უზრუნველყოფილი. წლების მანძილზე გადაუჭრელი პრობლემა მოგვარდა, მოხდა უბნის გაზიფიცირება. შესაბამისად ჩვენც უზრუნველყავით, რომ ბაღში ყო მომხდარიყო გაზიფიცირება, აღჭურვეთ თანამედროვე ტიპის გათბობით, რამაც მოგცა ის შედეგი, რაც ამ წუთას გვაქვს. ყველანაირი პირობა შექმნილია იმისათვის, რომ ბავშვები იყვნენ სითბოში, უსაფრთხო და დაცულ გარემოში. ძალიან კარგ პირობებში მუშაობდით, ჰქონდა გათბობა, რა თქმა უნდა შეშის, მაგრამ ახლა რა თქმა უნდა თანამედროვე 21 საუკუნეა, უკეთესობისკენ მივდივართ. და რა თქმა უნდა დღევანდელი გათბობა ჯობია შეშაზე გათბობას.